In southeastern Georgia, the Iori Plateau is a region of strikingly contrasting landscapes, featuring grasslands, arid light forests, and riparian woodlands. These territories are the natural habitat for an impressive diversity of flora and fauna. Some of the more noteworthy trees that populate this region include the Caucasian hackberry, wild pistachio, grayish oak and juniper, all keeping company with the eastern imperial eagle, steppe eagle, cinereous vulture, chukar partridge and Eurasian lynx. Until the early 20th century, the Iori Plateau also supported a thriving population of goitered gazelles. Sadly, hunting and habitat loss led to their extinction in this region. For centuries, the Iori Plateau has been a place where humans and wildlife could coexist in harmony. Today, due to the increasing frequency of poaching, unsustainable grazing and outdated agricultural practices, biodiversity in this region is being threatened. Conditions are being degraded to the point where lush pastures are transformed into bare soil and native species can no longer flourish. Understandably, the region's wildlife, a population that relies on the stability of these habitats for food and shelter, is facing serious challenges. Along with the diverse population of plant and animal species that thrives in this region, shepherds have relied and built sustainable livelihoods on the bounty of the Iori Plateau. This holds particular significance during the colder winter months, when the only viable pasture land for grazing is found in this part of the country. ზღვაში რო გამოვედით სულ პირველად. ჩემი წლოვანების ბიჭები თითქმის ყველა არის ერთეულების გარდა ცხვარში ნამყოფი ეს თუშები რა და ეს ახალი თაობა ძალიან იშვიათს თუ დაინახავ დღესდღეობით აქ ცხვარში წამოსულს რა. ეხლა მე ძმშვილები მყვანან ორივენი შირაქში არიან რა, ერთი 19 წლისაა, მეორე 21-ისა რა. იძულებულები გახდნენ რა, რომ გაჰყოლიყვნენ მამის დატოვებულ ცხვარსა და ძროხას თურე დიდად არც მაგათ ხიბლავს ალბათ, რა ვიცი, ცალი ფეხი იქით თუ დგას ევროპისკენ. იწევენ. ნო და რა ვიცი, აბა იქით ცხოვრებას ამჯობინებენ და კარგი იქნება თუ მოbrunდებიან, მაგრამ ცოტა ეგეთ პირობებში ცოტა საეჭვოა, რომ მაიწადინონ დღევანდელობაში. ჩვენი ხალხი ერთ პარტიაზე პერევლის გადაკვეთა რო გვიწევდა, იყო რთული პერიოდია და უფრო გამარტივებით ცდილობდნენ რომ წასულიყვნენ მაგალითად ბორჯომის მხარეზე მანდ რომ ახლოს იქნებოდნენ რა და აი ეს მჟავე წყლებია მანდით უფრო და ეგ ყველს აფუჭებს. ეხლა რასაც სვამს და სჭამს რძეში ხო გადის ეს ყველაფერი რა და აი მთათუშეთი მაგით არის უკეთესი რომ ყველაფერი ნატურალურია, არ არის ეს მჟავე წყლები, ბალახიც რა თქმა უნდა უფრო უკეთესია და გამოდის რა ეხლა თუშური ყველი უნდა მაიწველოს მთათუშეთში. ცხვრის წველა თვითონ არის რთული. აი ცხვარს ბაკში რო შეღრეკავ, ოთხი ბერა უნდა გაუარო. ყველა ცხვარი ესე იგი ჩათვალე რომ ოთხჯერ უნდა დაიჭირო და მოსწველო. თითო ბერას უნდებით საათ ნახევარი მაინც რა. შენ 6 საათი ზიხარ და სწველი. ეს არის რთული პროცესი. თან დილით უნდა ազდგე, ასე ვთქვათ, ოთხის ნახევარზე. ოთხის ნახევარზე ისევ ბნელა, რომ მანამ შემოთენდება, რომ წველას იწყებ უკვე და მერე უკვე რო დაცხება რთულია უკვე სიცხეში, ჯდომა იმ ცხვარსთან წველა და მასეთი რამე უფრო ხდება აი ამ აზერბაიჯნის მაცხოვრებლებთან რა, ეგენი არ ასწველიან ცხვარს. As summer comes to a close, flocks of sheep that have been scattered across alpine pastures make their way toward the Iori Plateau. Considering the enormous demand and pressure on the environment that migration and grazing represents, Grasslands are disappearing and soil is being degraded. In the absence of abundant grasslands, some shepherds are purchasing additional fodder to adequately maintain their flocks, increasing operational costs that make sheep farming less sustainable. Under these conditions, a growing number of shepherds are selling off their flocks and abandoning their traditions of shepherding altogether, making their lands available for commercial plantations. The shepherding tradition in Georgia, while long-standing, is challenging and exhausting. Plus, it requires an obstacle-filled journey, migrating herds between summer and winter pastures. Despite these difficulties, there are intrepid farmers committed to traditional shepherding, willing to continue the practice of seasonal migration, spending winters on the Iori Plateau and summers on highland pastures. ჩვენი ძირითადი პრობლემები, აი თუშეთიდან რო ჩამოვალთ, ცივილიზაციას რო შევეხებით, კახეთის სოფელში რო შემოდივართ, იქიდან იწყება ჩვენი პრობლემები. აქ უკვე მესაზღვრეებთან პრობლემა, საბუთები რატო არა გაქვს? არა გვაქვს საბუთები. ყოველ წელიწადს ახალ-ახალი უნდა მიხვიდე გამგეობაში და იქ თუ საბუთი არ მოგცეს რამე, ბინა ჩემია, საძოვარი არ არის ჩემი. აი ესე ვართ წლებია. არ არის, ადრე სხვა მეცხვარეობა იყო კაცო, ახლა ცხრიანი ხალხი იყო, ყველას თავი ცხვარი ხავდა და ინტერესი ჰქონდა რაღაცა. ახალგაზრდა ვინ წამოგივა? ან აქ რა უნდა ახალგაზრდა? ჯერ არაფერი პირობები არ არის აბა აქ. აბანო ხო გვინდა, წყალი გინდა, აი მე მაქვს მარტო წყალი, სხვა არავის არა აქვს ბინაზე. ადრე მატყლი და ყველი ერთ ფასში იყო. ეხლა იქ ავწვავთ, აღარ ჩამოგვაქვს. მიწა რა, აი ფეხით აფუჭებს, ბევრი რო არის. აი ამ ადგილზე უნდა იყოს 800 სული და ყავს 2000-ები. სხვა არის და 100 ძროხა. მეორე წელს ადგილი აღარ ვარგა. თუ ძალიან ეგეთი კაი ამინდები არ დაიჭირა და ბალახი არ მოვიდა, რა ვიცი. ეგეთი კიდე იშვიათია ეხლა იმ ბოლო წლებში აღარ არის. The importance of sheep in the Persian Gulf has created a booming market and high demand for live lambs. Knowing that lamb sales represent a significant source of income, and these economic incentives have been driving farmers to double or even triple their traditional flock sizes. Balancing these practices with overwhelming environmental issues is imperative. Overcoming the challenges of the Iori Plateau requires a multi-pronged problem-solving approach that supports traditional shepherding practices and, at the same time, enables the revival of large-scale production and marketing of sheep-derived products such as cheese and wool. აჩა! თხებს გამოუჯავრდით, თხებს! ვახტანგი თათარაიძე, 34 წლის მეცხვარე. მატყლისგან ბევრი რაღაც ამზადე მე. ქარხნები მუშაობდა, რატოც გადამამუშავებდა. იბარებენ რა. ეხლა რო უწვავს და ეგრე ვყრით, ადრე იყო რომ რავი, ერთ კილოსასაც არ გადაყრიდნენ, ფასი ჰქონდა და ეხლა როგორც ეხლა ყველს გააკეთებ და ისე არ გადაყრი, ისე იყო მატყლი რა, რომ ყველა იმ მატყლს და იმას შემოსავლის წყარო ის იყო ძირითადად. მოთხოვნა რო იყოს და ის სულ შეიძლება დაფასოვება და თავისი ის გექნება ნიშანი, ემბლემა გექნება, რაც შენია, ვთქვათ. შენ იმით სხვა ხო ვერ გაასაღებ რა. შეიძლება ეხლა რო იყოს მოთხოვნა, ჩააბარებ სუპერმარკეტია, მაღაზია თუ გაიტან ბაზარზე თვითონ რა. არავინ არ მოდის, არავინ არ ინტერესდება, რომ ვთქვათ, აბა შენი ყველი რაღაცა ნიშანი დაადე და მე ჩავიბარებ, რეალიზაცია მივცეთ. ბაზარში მიტანილი ყველას თუშური გონია და ვინც ვაჭარი გადამყიდველი და ის ყველა თუშურში ასაღებს, რა ვიცი. ეხლა რო იყოს ვთქვათ მოთხოვნა და ის თვითონ რა ის აპარატს შევიდებთ და თვითონ დავაფასოვებთ, მაგრამ ეხლა ჩვენ საოჯახოდ და იმად არის რა იქ რამოდენიმე ის არის ალნებში რომ მივიტანთ ერთ თავს და ვაფასოვებთ რა ეხლა საწოლ შესანახად. ისე აბა ეხლა მე 3 და 4 ტონა ყველი ყოველ წელს სამართავ, 3-4 ტონა სხვას არ დავაფასოვინო ჩემ ოჯახშივე და მე თვითონ ეს ვქნა კილოზე ლარი ლარნახევარი და დაფასოვებ. სხვაგან მეტა უნდა. თვითონ შევიძენდი მაგ იმას და თვითონ გავაფასოვებდი და თვითონვე. Since 2019, Sabuko, Society for Nature Conservation, has been working to preserve biodiversity on the Iori Plateau and support local shepherds. They have promoted sustainable herding practices, efficient pasture management, and introduced rotational grazing, a methodology that reduces soil erosion caused by livestock and helps to restore pastures. Through continuous communication throughout the community, coupled with proven environmental initiatives that are generating meaningful results, there is a shared and growing trust, as well as a willingness to embrace new perspectives that's helping to resolve ongoing challenges. ჩემ მამაპაპისეული სოფელია იქ ვეშაგუქ და იქა ვარ. თელავში ჩატარდა ყველის ფესტივალი და იქ გაიცნეს ჩემი ახლობელი რა და მერე იმას რო გაუთავდა ყველი იმიდან რო წაიღეს, მერე ჩემთან მოასწავლა და იქიდან რა. ყველაზე კარგი იქნება ჩვენთვის პირველ პირს რომ მივაწოდოთ რა. აი ორ-სამ ადამიანის იმაში რო გადის უკვე ფასი აღარ გიდგას. ხო, ხელზე ჩამოსათვლელები ვართ რა, ვინცა ვართ. ჩემ ხელები, ჩემ ასაკში. რავი, ალბათ ბავშვობიდან ამ საქმეზე რო ვიყავი და რაღაც ამ მამაპაპისეულ იმას გავყევი რა, ძალაუნებურად. რავი, არც მინანია რომ ან არ ვისწავლე ან რაღაც რა. მთავარია რეალიზაცია ქონდეს ამ ყველაფრის და რავი, მე აქ მირჩევნია რა. ხო რა, მიყვარს ჩემი საქმე და რა ვიცი. მთავარია ხელშეწყობა იყოს რაღაცეებში. The idea of Dovlati has emerged as an umbrella brand for value-added sheep products such as cheese and woven handicrafts. The program is vital to the community, enabling direct sales of sheep products, bypassing intermediaries, and securing tangible benefits for local producers. It has empowered shepherds to work collaboratively, make better use of existing resources, and improve production. For the immediate future, emphasis is being placed on enhanced production of Tushetian Gouda cheese, a highly acclaimed regional Georgian product. Soon to follow is expanded production and sales of woolen items, including felt accessories, carpets and handicrafts, all while developing a supply chain for all these secondary sheep products. The ultimate mission of Dovlati is to preserve the traditions of Tushetian shepherding while protecting the natural resources, stunning landscapes, and unique biodiversity of the Iori Plateau.